Eutodiri sadamtyurobulo misia politikuri partiebis tsarmomadgenebs khvdeba shekhvedra uke gaimarta khelisuflebastan amtutebshi misis tsarmomadgenebs opozitsiuri partiebi khvdebian. Dagegmilia aseve shekhvedra Tseskosa da antikorruptsiuli biuros tsarmomadgenlebtan. Nino Gazdaliani moguqoba upro tsvat tu ra ganzghadebebi keteba Eutodiris misiastan shekhvedris shemdeg. Როგორც შეხვედრიდან გამოსულმა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა განაცხადეს დამკვირვებლებს წარმომადგენლებს ვისაც ხვდებიან ახლა შეხვდნენ ისინი აინტერესებდათ თუ როგორი წინა საარჩევნო გარემო არის საქართველოში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს მოსახლეობისთვის თითოეული მოქალაქისთვის არის ის რომ როგორ შეძლებენ დაიცვან ხმები გაყალბებისგან და აქ თუ არა ამისი ან რესურსის შესაძლებლობა ან როგორ აპირებენ ამ თითოეული ხმის დაცვას, ამით დაინტერესდნენ უცხოელებით, რომლებიც არიან ასევე ჩამოსულები და ეს შეხვედრა საკმაოდ წარმომადგენლობითი არის, შეიძლება ითქვას, რომ 150-მდე ადამიანი ხვდება, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებს, ასევე ოპოზიციონერებს, აქ არიან როგორც ეუთოოდირის, ასევე ეუთო საპარლამენტო ასამბლეის, ნატოს წარმომადგენლები, ევროპარლამენტისა და ევროსაბჭოს დაახლოებით 150, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და ყველა მათგანის ძირითადი ინტერესი არის წინა საარჩევნო გარემო ბუნებრივია მათი ძირითადი კითხვა იყო რამდენად შეძლებს ოპოზიცია ხმების დაცვას, რამდენად არიან ჩართულები ხმების დაცვაში და რა ინფორმაციის გაზიარება შეიძლება ჩვენ მივაწოდოთ მათ. ჩვენც მივაწოდეთ ინფორმაცია ყველაფერი როგორ მიმდინარეობს წინა საარჩევნო პროცესი, ძალადობის ფაქტები, თავდასხმების ფაქტები და ასე შემდეგ. Რა უპასუხეთ პირადობების ჩამორთმევაზე დასმულ შეკითხვას? კითხვა არ ყოფილა მაგ თემაზე, სხვადასხვა კითხვა იყო და ყველაფერს. რა კითხვები იყოთ? რა რეკომენდაციები მოიწვიეთ? სხვადასხვა კითხვა იყო, ყველაფერს უპასუხეთ. საჯარო მოხელეების ტერორზე ადმინისტრაციულზე არ იყო კითხვები? ძალიან პოზიტიური შეხვედრა იყო. როგორ სადამკვირვებლო მისიას აძვდიან ინფორმაციას პირადობების ჩამორთმევაზე და არ გიკითხვა? კითხვა არ ყოფილა პირადობებზე კითხვა არ ყოფილა. რაზე იყო აბა შეკითხვა? იყო თუ არა პირადობების ჩამორთმევაზე, საჯარო მოხელეების გამოყენებაზე კითხვები? Ara, sadam kroblo misiebs aktes informatsia piradobebis chamortmevaze khavada. Informatsia miatsedebs.